საქართველოში საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. Პროცესი 20 საათზე დასრულდება. CSKO-ში პირველი საინფორმაციო ბრიფინგი ჩატარდა. საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ ქვეყნის მასშტაბით 3624 უბანი დროულად გაიხსნა. გარდა ამისა, მოქმედებს 11 სპეცუბანი, რაც შეეხება გადასატანის საარჩევნო ყუთით ხმის მიცემის პროცედურას. ამ გზით კენჭი 9:00 საათზე დაიწყო და 19 საათამდე გაგრძელდება. საპარლამენტო არჩევნების პარალელურად სხვადასხვა ოლქში შუალედური და რიგარში არჩევნებიც ტარდება. აჭარის 6 საარჩევნო ოლქში კი აჭარის უმაღლეს საბჭოსაც ირჩევენ. ამორჩეველთა ერთიან სიაში 3,513,884 ამორჩეველია. საქართველოს სხვადასხვა საარჩევნო ოლქში ტარდება საკრებულო შუალედური, მერისა და გამგებლის რიგარში არჩევნები. დღეს ყველა საარჩევნო უბანი ამომრჩევლებისთვის დილის 8 საათიდან გაიხსნა. ხმის მიცემის პროცესი 7 და ყველასათვის ხელმისაწვდომ გარემოში მიმდინარეობს. ამომრჩევლებს შევახსენებთ, რომ იქ სადაც მხოლოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნები ტარდება, ისინი მიიღებენ ორ ბიულეტენს, ერთს პროპორციული, ხოლო მეორეს მაჟორიტარული არჩევნებისათვის. აჭარის რეგიონში რეგისტრირებული ამომრჩევლები საქართველოს პარლამენტის არჩევნების ბიულეტენის გარდა ასევე მიიღებენ ორ ბიულეტენს აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისათვის. ასევე იმ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში, სადაც ტარდება საკრებულო შუალედური, მერისა და გამგებლის რიგარეში არჩევნები, ამომრჩევლები მიიღებენ დამატებით თითო ბიულეტენს.